მსაჯული მელა. იყო და არა იყო რა, ამ დალოცულ დედამიწაზე ვიღარ გაჩენილა და არ ყოფილა. მათ შორის იყო მაიმუნიც. მაიმუნი კი თქვენს კარგად მოგეხსენებათ, როგორი მეტიჩარა და ცნობისმოყვარეც არის. ხოდა იყო სწორედ ასეთი მაიმუნი. ისეთი აბეზარი და მეტიჩარა, რომ სადაც არ ეკითხებოდა, ყველგან ცხვირს ყოფდა. ყველაფერს ჩხრეკდა და სუნავდა. ერთხელ ასე უთავბოლო ხეტიალისას ერთ ადგილას აკოკოლავებული ქვები დაინახა და თვალები დააჭრიდა. აქ რაღაც განძი უნდა იყოს. იფიქრა და ქვების გადმოლაგება დაიწყო. ქვების ქვეშ დიდი ხვრელი აღმოაჩინა. მაიმუნმა იფიქრა, ამ ხვრელში შეიძლება რაიმე სასუსნავი ინახებოდესო და თავისი შავი თათი შეყო. უცებ ხროლიდან გაჯავრებული სისინი მოესმა და ერთი უშველებელი გველი გამოცოცდა. გველი დიდი ხნის წინათ ჩაექოლა ხალხს და სახსრები დახუთული ჰქონდა, მაგრამ რა კი თავისუფლად განძრევის ნება მიეცა, საჩქაროდ გაიშალა, გაიმართა და მადლიერების მაგერ მაიმუნს შეჭმა დაუპირა. მაიმუნი ახლა კი მიხვდა თავის შეცდომას და მწარე დინანა. არა, შეოხერო ჩამო თავო. ასე ძებდი, რომელი ერბოს ქილები ჰქონდა აქ ჩადგმული, რომ ამ უზარმაზარ ქვებს ეჭიდობოდიო. უსაყვეთურა თავის თავს. მერე დაუჩოქა გველს და შეევედრა. მომიტევეთ, შეცოდებანი ჩემნი, ღირსეულად პატივსაცემი ბატონო გველეშაო. არ ვიცოდი, რომ აქ ბრძანდებოდი, თორემ როგორ გავბედავდი ქვებისთვის ხელისხლებას და თქვენი ყუთროების დარღვევას. მაგრამ გველი რის გველი იქნებოდა, თუ მაიმუნის თხოვნას შეიწყნარებდა. როგორ თუ გაპატიო და უსისინაპოროდათ. არ იცი, რომ ჩემი შეშფოთება და ძილის დაფრთხობა მხოლოდ კეთილის სიკვდილით გამოისყიდება? მაიმუნი ხედავდა, რომ ხსნა აღარ იყო და აკანკალებული აქეთიკი იხედებოდა. იქნება მშველელი ვინმე გამოჩდესო. უცემ ბედად ტყიდან ერთი მელა გამოცუნცულდა. სუკანი ბატით იყო გამძღარი და გულარ ხეინად მოღიღინებდა თავისთვის. მაიმუნმა მელია რომ დაინახა, ცოტა იმედი მოეცა და გველს მოახსენა. წესი არ არის გამოსამართლებლად დასჯა. აგე პატიოსანი მსაჯული მოდის და მოვიწვიოთ საქმის გასარჩევად. არც ჩემიანია, არც თქვენიანი და სამართალს მიუკერძოებლად გაგვიჩენს. კარგი, თანახმობ ვარ, უთხრა გველმა. მაგრამ იცოდე, რასაც მეგეუბნები, ისიც იმავეს გადაწყვეტს. გადამიწყვეტს და სამართალს საწაუალ, მიუგო მაიმუნმა და მელას გასძახა. პატიოსანო კაცო, ერთი წუთით შეჩერდი და სამართალი გვიყავი. რაშია საქმე, რას უჩივით ერთმანეთს? კითხა მელა. გველმა და მაიმუნმა თავთავიანთი საჩივარი მოახსენეს. მელა გველის მოდგმაზე თვითონაც ნაწყენი იყო და ახლა უზომოდ გაუხარდა, რომ სამაგიეროს გადახდის საშუალება მიეცა. ულაშებში წბიერად ჩაიწინა და სანამ საქმის განსჯა შეუდგებოდა, სამხელის საფუძვლიანი გაცნობა მოითხოვა. ბატონებო, თქვა მედუდურად. მე თუ ჩემი თვალით არ ვნახე, თავიდანვე რა მოხდა და რამ გამოიწვია თქვენი მტრობა, ისე საქმეს სამართლიანად ვერ განსჯი. ამისთვის საჭიროა, რომ მომჩივანი ცოტა ხნით ისევ თავის ხოროში შებრძანდეს, ხოლო მოპასუხე გაისაჯოს, ეს ქვები როგორც იყო, ისე ააკოკოლაოს და მერე ახლიდან გადმოალაგოს. ესე იგი, გაიმეოროს ის, რაც თავდაპირველად იმოქმედა. გველს მოეწონა მსაჯულის კეთილგონიერება და დარწმუნებული, რომ მართალი თვითონ გამოვიდოდა, უყოყმანოდ აიკრიფა თავის სოროში. მაიმუნმაც თვალის დახამხემებაში ააკოკოლა ქვები და მელიას კითხა. ახლა რა გავქნაო? ახლა მოუსვი აქედან და უკან აღარ მოხვიდეო, უთხრა მელა. და ამის შემდეგ იცოდე, სადაც არაფერი გესაქმება, იქ ცხვირს ნუჩაყობ. ხოლო გველს კი ჩასძახა. რა კი შენ ვერ გაიგე და ვერ დააფასე, რომ მაიმუნმა თავისი სისულელით ტყვეობიდან დაგიხსნა და თავისუფლება მოგანიჭა, ახლა იჯეკ იმად და თუნდ საუკუნო ძილით დაიძინე. გამოემშვიდობა მაიმუნს და თავისი სოროსკენ წაცუნცულდა.
რომ გამწყარს ერთი კარგად დაესვენა და გამოეძინა. მაიმუნის კმაყოფილი და გახარებული გაუდგა თავის გზას, მაგრამ იმ დღიდან ხვრელის შიში დასჩემდა და დედამიწიდან სამუდამოდ საცხოვრებლად ხეზე გადაინაცვლა. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ქვილი აქა.